რუსთავის მერიამ სპორტსმენების წახალისების მიზნით უმაღლეს ლიგაში მოასპარეზა რუსთაველი ფრენბურთელებისთვის ხელფასის დანიშვნის გადაწყვეტილება მიიღო. სიახლე სპორტსმენებს რუსთავის მერმა ნინო ლაცაბიძემ გააცნო და მიმდინარე კალენდარულ მატჩებში წარმატებები უსურვა. ისინი ყოველთვე აიღებენ ხელფასს, რაც იმ ინფრასტრუქტურასთან ერთად, რაც ბოლო პერიოდის განმავლობაში გავაუმჯობესეთ და მათ შეუძინეთ ფორმები, სხვადასხვა ინვენტარი, დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ნამდვილად დამატებითი мотиваცია, რომ შეინარჩუნონ უმაღლეს ლიგაში გუნდი და კიდევ უფრო მეტი წარმატებებისთვის იბრძოლონ. ანაზღაურება, რა თქმა უნდა, ჩვენში ახლა ძალიან დიდი мотиваცია გავაღვიძა, რომ გავაგრძელოთ უმაღლეს ლიგაში ასპარეზობა. ძალიან გვეხარია, უფრო მეტ мотиваციას მოგცემს, უფრო მეტი შემართებით ვითამაშებთ უმაღლეს ლიგაში და შემდეგი წლიდან უფრო უკეთეს ადგილს დავიკავებთ. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 9-ზე დაბრუნდება იმედის ეთერს იმედის დილა განაგრძობს დროებით. დაბრუნდით იმედის დილის სტუდიაში. საბანკო სექტორში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული, მაგრამ არასათანადოდ გააზრებული ვალდებულება თავდებობის ხელშეკრულება. რას ნიშნავს თავდებად ყოფნა, რა პასუხისმგებლობას იღებს პირი ასე დროს საკუთარ თავზე და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, სანამ ხელშეკრულების პირობებს დავთანხმდებით. ნახოთ სამართლებრივი